Ахмедов Томирс გიწვევთ გრანდიოზულ საერთოსახალხოდ გასასწაულზე. დილით 9 საათზე სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში აღევლინება საზეიმო წირვა-ლოცვა. 10 საათიდან 17 საათამდე ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე გამართება კულტურულ თეატრალიზებული და სპორტული სანახაობები. წარმოდგენილი იქნება ესტრადის და ფოლკლორის საუკეთესო მარგალიტები, ხატვართან ამუშევრები, ხალხური რეწვის საუკეთესო ნიმუშები. 17 საათზე ქალაქის ცენტრალურ მოედანზე გალა კონცერტი. მოგზანდით ხელით განახლებულ მცხეთაში.